Vaccinații maraton și ceaertos sopeliți hrațicaroți, adgilobri web sașoleba, condat soplidan gausulilat, mobiluri amțreli brigadebi sașolebit, esargeblata și sabamisi mumsahureoba ambulatoria și miehut. Auțilebelzi, auțilebelia. Halkevar, daudevar, esamdehana, țarunda, miguepana, unda, aguetrat, avizrozerom, asiargahșele buliko, damdeni halkevar, dagu buliko. Mepiroliksi, madluba, getratrom, aset, tsudaminci. Mobzandit da izrunet ჩვენზე და ვიკეთებთ აცრას. Სერიოზული გადამზადება გავიარეთ მე და ჩემმა ექთანმა თეორიულიც და პრაქტიკულიც, რომ მზადყოფნაში ვიყოთ სრულად და რეგისტრირებაში აპირთვასა და რაც ფსავარია უსაფრთხო ვაქცინაციაში და ვაქცინის შემდგომი პრობლემების და გართულებების თავიდან აცილებაში. Პროცესი იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული ზესტაფონის მერთან ერთად აკვირდებოდა. Იმერეთის ყველა მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს ვაქცინაციის კამპანია, რა თქმა უნდა, ხელისუფლება ჩვენის მხრივ გავაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს ვაქცინაციის კამპანია კიდევ უფრო მასშტაბური გახდეს, მაგრამ თავისთავად გვჭირდება ჩვენი მოქალაქეების კიდევ უფრო მეტი აქტიურობა იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ პანდემია დაასრულოს წელს საქართველოში. Დღეს ზესტაფონის მუნიციპალიტეტის სარაწყაროს ადმინისტრაციულ ერთეულში ვიმყოფებით. Არის აქტიურობა მოსახლეობის ის ნაწილი, რომელიც 50 წლის ასაკს და ზემოთ არიან, მოგეხსენებათ თავრობის წახალისებითაც და თვითონ მაღალი სამოქალაქო პასუხისმგებლობით გამოირჩევიან და მოდიან აცრებზე და იგეთებენ ვაქცინაციას. Აღსანიშნავია, რომ ვაქცინაციის კამპანიაში ცხრაწყაროში ამ დღეს 30-ზე მეტი ადამიანი აიცრა, მათ შორის პირველი დოზა 3-მა გაიკეთა.